მოსახლეობის უმეტესობისთვის საქართველო არასწორი მიმართულებით ვითარდება პრემიერ-მინისტრის საქმიანობით მაყოფილი კი მხოლოდ გამოკითხულთა 27%-ია. ამის შესახებ ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის NDI საზოგადოებრივი განწყობის კვლევაშია საუბარი, რომელიც ქვეყანაში 7-13 დეკემბრის პერიოდში ჩატარდა და ჯამში 2019-ის ზრდასრული მოქალაქე გამოიკითხა. ელენე გოგბერაშვილი გაგვაცნობს ძირითად მიგნებებს, თუ რას ფიქრობს ხალხი და რა აწუხებს ქვეყნის მოსახლეობას. ელენე, მოგესალმა მეგისმით. Diacpeha გამოკითხვის შედეგები natla da ჩვენებს, რომ მოქალაქეები მათთვის მნიშვნელოვან საკითხებთან მიმართებით პროგრეს ვერ ხედავენ. Უმეტესობა anu გამოკითხულთა 43% თვლის, რომ საქართველო არასწორი მიმართულებით ვითარდება და ეკონომიკური სიდუხჭირე მათთვის კლავაც მთავარი გამოწვევაა. ევროპული დონის საკითხებიდან ოჯახებს ყველაზე მეტად სიღარიბი აწუხებთ, სწორედ გამოკითხულთა 32% თვლის ასე და ამდენივე პროცენტისთვის მნიშვნელოვანი საკითხი ინფლაცია და ფასების ზრდა. Აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ქვეყნის მთავარ გამოწვევებზე მოქალაქეები პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად თანხმდებიან და ყველას, როგორც მართველი პარტიის, ისე ოპოზიციის მხარდამჭერებს თანაბრად აწუხებთ სიღარიბეც და ფასების ზრდაც. Სიღარიბე და ფასების ზრდა დაასახელეს გამოკითხულმა მოქალაქეებმა ეკონომიკის წინაშე მდგარ ყველაზე დიდ პრობლემებს შორისაც. ჩამონათვალშია, როგორც დაბალი ხელფასები, ასევე გაზრდილი გადასახადები, მათ შორის მაღალი ფასი საწვავზე. Ამ შემთხვევაში ძირითად ეკონომიკურ პრობლემებზე მოქალაქეები პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად თანხმდებიან. Ვიცით, გამოკითხულებმა მოქალაქეებმა უპასუხეს კითხვას, როგორ შეიცვალა საქართველოს მდგომარეობა ბოლო 10 წლის განმავლობაში, საინტერესოა რა პასუხები გასცეს მათ. Beka მოსახლეობის მტკიცებით ძირითადი მიმართულებით სიტუაცია გაუარესებულია, კერძოდ 75% თვლის, რომ ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებელი გაუარესდა, 58%-ის გაიზარდა კრიმინალი, 53% ტერიტორიული მთლიანობის გაუარესებას ასახელებს, 51%-ის კი მდგომარეობა განათლების მიმართულებით გაუარესდა. Ამ შემთხვევაში სიღარიბის აღქმა გაუარესებულია მათ შორის მართველი პარტიის მხარდამჭერებშიც. Საინტერესოა, როგორ აფასებენ და როგორ მოსწონთ მოქალაქეებს სახელმწიფო ინსტიტუტების საქმიანობა და მათი მუშაობა. Beka მოსახლეობის უმრავლესობა ფიქრობს, რომ არც მართველი პარტია და არც ოპოზიცია მათი ინტერესებიდან გამომდინარე არ მოქმედებს, ისინი არც პარლამენტისადმი არიან ოპტიმისტურად განწყობილი და უმრავლესობა 53% ამბობს, რომ საკანონმდებლო ორგანო მათთვის მნიშვნელოვან საკითხებზე არ მუშაობს. გამოკითხვის შედეგებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოსახლეობის უმრავლესობა მთავრობის საქმიანობით უკმაყოფილოა და მნიშვნელოვანია ის, რომ 2020 წელს ჩატარებული გამოკითხვით თუ მხოლოდ 38% თვლიდა, რომ მაყოფილოა მთავრობის საქმიანობით, გასული წლის დეკემბერში ეს მაჩვენებელი 52%-ამდეა გაზრდილი. Რაც შეეხება უშუალოდ ინსტიტუტებისა და ლიდერების მიმართ მოსახლეობის განწყობებს, უმეტესობა მათი საქმიანობით უკმაყოფილოა. გამოკითხულთა 35% ცუდად აფასებს პრემიერ ღარიბაშვილის საქმიანობას, 27% საშუალოდ და მხოლოდ 27%-ია კმაყოფილი მთავრობის მეთაურის საქმიანობით. აღსანიშნავია, რომ პრემიერის შეფასება გაუარესებულია, რადგან თუ 2020 წელს ჩატარებული გამოკითხვით მხოლოდ 17% აფასებდა პრემიერის საქმიანობას ცუდად, 2021 წლის დეკემბერში ეს მაჩვენებელი 35%-ამდეა გაზრდილი. კვლავაც დაბალია პარლამენტის დადებითი შეფასება, გამოკითხულთა 46% საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობას ცუდად აფასებს, კმაყოფილი კი მხოლოდ 12%-ია. და ბოლოს, ხადია, რომ კვლევას არ ჩაუვლია პანდემიის მართვის შეფასების და მოქალაქეთა განწყობის გამოკითხვის გარეშე, ასევე რას ფიქრობენ ისინი ვაქცინაციაზე? Diacpeha, NDI-ის კვლევა მიმართულებითაც გვაჩვენებს მოქალაქეთა განწყობებს. Აღსანიშნავია, რომ მოსახლეობის ნახევარი მთავრობის მიერ პანდემიის მართვას დადებითად აფასებს, თუმცა ვაქცინაციის მიმართ უნდობლობის მაჩვენებელი კვლავ მაღალი რჩება. მოსახლეობის 42% არაპირებს აცრას, მხოლოდ 25% ამბობს, რომ აიცრებოდა, 29% კი აცხადებს, რომ უკვე გაიკეთა ვაქცინა. ვაქცინაციისადმი სკეპტიკურად განწყობილი ადამიანები მთავარ მიზეზებად ვაქცინაციის ხარისხის მიმართ დობლობას და ჯანმრთელობის პრობლემებს ასახელებენ. ამასთან ვაქცინირებული მოსახლეობის 34% ბუსტერ დოზის გაკეთებას არაპირებს და ან ჯერ არ აქვს გადაწყვეტილება მიღებული. მოკლედ, ასეთია საზოგადოებრივი აზრის კვლევის ბოლო შედეგები, რომლის შესახებ მაყურებელი დეტალური ინფორმაციას ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე გაიცნობა. Მადლობა ელენე გოგბერაშვილს, რომაც NDI-ის კვლევის შედეგები გაგვაცნო და მისი ძირითადი მიგნებები და მიმართულებები